საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე კულუარებში განათლებისა და მეცნიერების მინისტრის დიმიტრი შაშკინის, მერაბიშვილის მოადგილის ამირან მესხელის და თავდაცვის მინისტრის ბაშო ახალაიას კანდიდატურები განიხილება. Ამასთან ოფიციალური წყაროებით შაშკინისა და ახალაიას შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ჯერ არ დასტურდება. Საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ბაშო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას თავდაცვის უწყებაში უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოგერია შეცვლის. Თავდაცვის მინისტრის თანამდებობას უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოგერია დაიკავებს. Თითქმის გადაწყვეტილია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე გიორგი ბარამძის ნაცვლად. Საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თორნიკე გორდაძის დანიშნა.